სახანძრო უსაფრთხოებისადმი მოთხოვნები განისაზღვრება საქართველოს კანონმდებლობით. ცნობილი 51-ე დადგენილება, რომელიც გულისხმობს შენობების კლასიფიცირების მიხედვით, რა ნორმები, რა პოზიციები მოეთხოვება სახანძრო უსაფრთხოების მხრივ. ეს 51-ე დადგენილება ძალას შევიდა 2018 წელს, შესაბამისად ყველა ის საქმის წარმოება პროექტის შეთანხმების, რომელიც დაიწყო კანონმდებლობის მიღების შემდეგ, უკვე ვალდებულია მთლიანად გაითვალისწინოს 51-ე დადგენილების მოთხოვნები, რომელიც გულისხმობს ყველა ტიპის ნაგებობასთან მიმართებაში გარკვეული ნორმების დადგენას ფუნქციისა და გაბარიტების მიხედვით. მშენებლობის ნებართვის მიღებამდე, ანუ სანამ დაიწყება უშუალოდ სამშენებლო პროცესი, არქიტექტურული პროექტი გადის რამდენიმე ეტაპს შეთანხმების. პირველი, ეს არის არქიტექტურული პროექტის წარდგენა მუნიციპალიტეტში, რომელიც ახდენს შესაბამის განხილვას, სადაც არქიტექტურულ ნაწილთან ერთად წარმოდგენილია სახანძრო უსაფრთხოების ბასთან შესაბამისობის დასკვნა, რომელშიც დეტალურად გაწერილია თუ კონკრეტულ შენობას რა პოზიციები მოეთხოვება. შემდეგ ეს წარგენილი დოკუმენტი გადაიგზავნება საქართველოს საგანგებო სიტუაციების სამსახურში, რომელიც ასევე ახდენს დეტალურ განხილვას მოქმედ კანონმდებლობასთან შესაბამისობაში და უკვე იწყება მშენებლობის ნებართვის გაცემის შემდეგ სამშენებლო პროცესი. ხოლო მშენებლობის დასრულების ბოლო ეტაპზე, როდესაც უკვე დგება ექსპლუატაციაში მიღების საკითხი, მენაშენი მიმართავს უშუალოდ მუნიციპალიტეტს, რომ უკვე მზად არის შენობა გამართულია ყველანაირად ექსპლუატაციაში მისაღებად. იწერება კიდევ ერთხელ 51-ე დადგენილებასთან შესაბამისობის დასკვნა. ასევე საგანგებო სიტუაციების სამსახური ახდენს ყველა იმ პოზიციის დეტალურ შესწავლას და ტესტირებას შენობაში, რამდენად გამართულად მუშაობს ეს სისტემები. ამის შემდეგ იწერება შესაბამისი ოქმი და შენობა მზად არის სახანძრო უსაფრთხოების მხრივ, იქნას ჩაბარებული, მიღებული და გაიშვას ექსპლუატაციაში. ჩვენთან მოქმედი 51-ე დადგენილება სწორედ გულისხმობს შენობის კლასიფიცირებას გაბარიტების მიხედვით. ეს ეხება შენობის სართულის ფართობს და სიმაღლეს. ანუ გარკვეულ სიმაღლეზე იცვლება გარკვეული მოთხოვნები. მაგალითისათვის 23 მეტრამდე სიმაღლის შენობისთვის არის დადგენილი განსხვავებული მოთხოვნები, შემდეგი საფეხური არის 37 მეტრამდე სიმაღლე, ხოლო 37-ის ზემოთ საცხოვრებელი კორპუსებისთვის ითვლება მაღლივ შენობებად. შესაბამისად მათ უფრო მეტად მოეთხოვებათ სახანძრო უსაფრთხოების გარკვეული ნაწილების გათვალისწინება პროექტის მიხედვით. მაგალითისათვის 23 მეტრამდე შენობა, თუ პირობითად მისი სართულის ფართობი არ ცილდება 400 კვადრატს, დასაშვებია მოეწყოს ერთ სახანძრო კიბეზე. თუმცა მისი ყველა გამოყენებადი ფართობი აუცილებლად უნდა გადიოდეს ქუჩაზე ან ისეთ ადგილას, საიდანაც შესაძლებელი იქნება სახანძრო მანქანის მიდგომა. შესაბამისად ეს ნორმა გულისხმობს თავისთავად იმას, რომ სახანძრო კიბით მანქანის საშუალებით შესაძლებელი იქნება როგორც ხანძარქრობა, მეხანძრის გადაადგილება, ასევე საევაკუაციო გამოყენება. მაგრამ 23 მეტრზე მაღალი შენობებისთვის სახანძრო კიბით ევაკუაცია არის მიუღებელი, დაუშვებელი იმ მოტივით, რომ სიმაღლისა და გარკვეული უბნის მახასიათებლებიდან გამომდინარე შეიძლება გაუარეს და შეფერხდეს ევაკუაციის პროცესი და გამოიყენება მხოლოდ მეხანძრეებისათვის. ანუ 23 მეტრიდან 37 მეტრამდე სიმაღლის შენობისთვის სახანძრო კიბე შეიძლება ჩაითვალოს მხოლოდ მეხანძრეების გადასაადგილებლად. ხოლო 37 მეტრზე მაღალი, ანუ მაღლივი კატეგორიის შენობებისათვის მოთხოვნები მდგომარეობს შემდეგნაირად, რომ შენობა თვითონ უნდა იყოს გამართული იმდენად, რომ მოახდინოს ხანძრის კერის აღმოჩენა ავტომატურ რეჟიმში, მოხდეს მისი ლოკალიზება და შესაძლებლობა ქონდეს სახანძრო კიბეებისა და ლიფტების საშუალებით მოსახლეობის უსაფრთხო გამოყვანისა. სახანძრო უსაფრთხოების მხრივ საფრთხეები ყოველთვის არსებობს. შენობა გამართული იქნება თუ არ იქნება გამართული, მაგრამ ჩვენი რეალობიდან გამომდინარე გვაქვს ესეთი მოცემულობა,
ქალაქის ძირითადი საცხოვრებელი საბინაო ფონდი წარმოადგენს საბჭოთა პერიოდში აშენებულ შენობებს, რომლებიც 90-იანიდან 2000-იან წლებამდე განიცდიდა რაღაც დოზით ტრანსფორმირებას. ეს ეხებოდა როგორც ადარბაზოებს, ასევე კიბეებს. შესაბამისად, ის სნიპები, რომლის მიხედვითაც ეს შენობები იყო დაპროექტებული და აგებული, რაღაცა დოზით შეცვლილია. თუმცა ერთიანი სურათის დადგენა შეუძლებელია, უნდა მოხდეს ამ საკითხის გლობალური შესწავლა მთელი ქვეყნის მასშტაბით და არა რომელიმე კონკრეტულ შენობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ერთი და იგივე ტიპის შენობა გვხვდება სხვადასხვა რეალობით, დღეს მდგომარეობით. ჩემი აზრით, უნდა შეიქმნას სახელმწიფო სტრუქტურების მიერ შესაბამისი კომისია, რომელიც დაადგენს რა საფრთხეები არსებობს გლობალურად და კონკრეტულად ყოველი შენობისათვის და რა ზომებით საფუძველზე შეიძლება ამ სიტუაციის გამოსწორება. ანუ რა ალტერნატიული საშუალებები უნდა გაითვალისწინოს სახელმწიფომ, აღჭურვოს შენობა, რომ არ დადგეს ლეტალური შედეგი, რასაც ქვია სახანძრო უსაფრთხოების მხრივ. მაღლივ შენობებში, როგორც აღნიშნეთ, გათვალისწინებულია დამატებითი მოთხოვნები. ეს იქნება საცხოვრებელი ტიპის შენობა, ეს იქნება სასტუმრო თუ ნებისმიერი სხვა, მაგალითად საოფისო შენობა. შესაბამისად, მაღლივ შენობებში საფრთხის დონე არ არის საგანგაშო, იმიტომ რომ შენობა გათვალისწინებულია თავიდანვე პროექტირების ეტაპზევე იმისათვის, რომ მაღლივი სართულებიდან მოხდეს ხალხის უნებლად ევაკუაცია და მეხანძრეებმა შეძლონ ხანძრის მართვა. ამისათვის მაღლივ შენობას გარკვეული მოთხოვნები აქვს, თუ მისი სწორად აღჭურვა და ფუნქციონირება მოხდება, შესაბამისად არანაირი საფრთხე ამ მხრივ არ არსებობს. ხანძრისგან დაზღვეულები არა ვართ, არც დაკვალმლიანებისგან. მთავარია მისი სწორი პრევენცია, მართვა და მასში დასაქმებული თუ მცხოვრები ხალხის უსაფრთხოდ ევაკუაცია. როგორც მოიხსენებათ, ბათუმი ძალიან სწრაფად ვითარდება, იცვლება ქალაქის როგორც არქიტექტონიკა, ისე განაშენიანების სიმაღლეები. ის მოცემულობა, რომელიც ჰქონდა დაახლოებით 15 წლის წინ, დღეს მნიშვნელოვნად არის შეცვლილი. შესაბამისად, სახანძრო სამსახურები უნდა მოერგოს, რა თქმა უნდა, დღევანდელ რეალობას შესაბამისი აღჭურვილობით. თუმცა მე ამ მხრივ მთავარ პრობლემას ვერ ვხედავ, ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგი სპეციალისტები ყავს გამოცდილი ამ კუთხით, თუმცა როგორც აღნიშნე, მათი მოქმედების და შესაძლებლობის ზღვარი თავდება იქ, სადაც შენობის აღჭურვილობა და გამართულება უნდა იწყებოდეს. ანუ მაღლივ შენობებში, დაუშვათ 40-50 სართულიან შენობაში, სახანძრო კიბის გამოყენება, გარე კიბეზე მაქვს საუბარი, რომელსაც ავტომობილით იმართება, თითქმის შეუძლებელია. ამიტომ უნდა მოხდეს მეხანძრეების როგორც პროფესიული ცოდნის გაღრმავება, ისინი უნდა იყვნენ მაქსიმალურად მორგებული ქალაქის რეალობას. უნდა იცოდნენ კონკრეტული შენობის სახანძრო უსაფრთხოების ოთახი სად მდებარეობს, საიდან შეიძლება ცეცხლის მართვა და ჯგუფური მუშაობით ხდება როგორც წესი ხანძრის ლოკალიზება. ვერტფრენს რაც შეეხება, ვერტფრენის გამოყენება ქალაქის პირობებში ჩემი აზრით მოუქნელია, იმიტომ რომ ბევრი წინაღობა შეიძლება შეგხვდეს. ეხლა ლოქსის შემთხვევა იყო ის მომენტი, როდესაც ბოლო სართულზე მოხდა დაკვამლიანება ხანძარი, მაგრამ შეიძლება ეს არ იყოს ბოლო სართული, შეიძლება იყოს ნისლიანი ამინდი, ქარიანი ამინდი, ან მჭიდრო დასახლება, სადაც ვერტფრენისთვის მიუდგომელი იქნება სამაშველო სამუშაოების განხორციელება. ამიტომ ვერტფრენი ალბათ უფრო საველე პირობებში, სადაც ტყესთან ქონია გამოცდილება, ტყის დაკვამლიანების დროს უფრო მეტად გამოიყენება. ამიტომ არ ვთვლი, რომ ვერტფრენი არის ერთადერთი და აუცილებელი საშუალება ხანძრის ხანძართან ბრძოლაში.